ჩემ თედოსა გინდა ცვალი შენა. და ეს ბუ როგორ უფუჭებს გარემოსა. აბა აგექით ახლა ორივენი. ვაიმე. რა იყო ქალო? ვაიმე, გავლახე ეს უკვე, ხა? რა დაიძინა მამას აქა? ვინც უნდა ეცემნე ბიჭო? იმასა. ხო, ჯერ არ უცემი ხარ არა. ხო, შესაწოდაო შენა. მე მეგონა მოშორებული მაქვს უკვე მეთქი. ნუ უკვე შინია, დღეს არ აქცემ, ხვალ ექცემს, მაგრამ არ აქცდება. რა გიგებთ კაცო, რას მაჩქუებთ ამ ნანულასთან არა, ვერ ვიყავი ჩემ დინა. ე? ქულა ისევ აქ არის? მაშინ ყიყლიყუებ გავაკეთებ. ხო ხედა, მაგრამ საერთოდ არ გამიხარ. გავაკეთებ. მაშინ სხვა რამეს გავაკეთებ. არა, იყოს ყიყლიყოები, მაგიდან ნუ ჩამატან მაინცა რა. ადე ბიჭო შენ აკიდე ზეზე. ოიმე, შენ ხა მეკლდი რა, გაიცი გამარტო. ადექი შვილო, მიდი, მიდი. ადე წამოდავიბანოთ პირი, ადე. ბიჭო. რა იყო? თქვენ მართლა ყოველ დღე იბანთ ხელ პირს. სულ ნელი არ არის ეხლა ეს აბა. ვინც ყოველ დღე არ იბანს პირს, არა, იმას არც საუზმე ეკუთვნის. აი ეგრეა მიღებული ამ ოჯახშია. გაიგე, თორე განა მე მეხალისება რა. ადე წამო, ადე. გადი მაშინ ჯერ შენა. ნუ გეშინია ბიჭო, მეც მეშინია, მაგრამ წამო გამოვა რაღაცა მამქე მოდი. წადი, შვილო, წადი, წადი. მიდი, მიდი. დროზე დაიბანეთ პირი. მეც ჩავითომ და გავამზადებ უცებ ყიყლიყუებს. ბიჭო. წამო ჯერა გადავავსათ და მერე დაიბანე ხელები. მიდი ჩემი აფსი მე არ მინდა ჯერა. წამო წამომყე რა. შენ ალაოთ ხო არა ხარ, სად უნდა წამოყვე ბიჭო? წამო შეგიჯიბრები, აბა ვინ უფრო შორს გავუშვებს. რა იყო ბიჭო, რა იყო? ეს რა სპორტი მაიგონე ეხლა ცოლი ძმის შიშით რა? მე შინია და რა ვქნა რა. რა იყო ბიჭო, რო გიყურებ ნაკლებ ჯანზე არ ჩენ არა ხარ და არ გინდა რომ შეუტიო და იქით გაუბრაზდე? ბიჭო, არ მინდა. რო უბრაზდები არა, ჩემი თავისა მეშინია და მირჩევნია ისე სხვისა მეშინოდეს ვიდრე ჩემი თავისა რა. რა თავი თომ, რა გირჩევნია? აი ეგეთი უჯიშო ვარ რა. ესე იგი, შენ ამბობ რომ ეხლა შეიძლება შუა ჩაის დროი დაგვადგენ შენი ცოლი ძმა და ორივე დაგვწიხლოი? არ მინდა ძმაო ეგეთი არ ჩაი მინდა და არც არაფერი მინდა. მოიცა ბიჭო. მოიცა კაცო. როგორ გევრი რათა ჭამს? აი ეგრე გიყვართ ყიყლიყო რა გეუბნები რა. ქართველები რო ეგრე გვიყვარდეს ერთმანეთი. რა ერთ 12 მილიონი მაინც ვიქნებოდით, მაგიდე დავატინე მაგის. რა იყო? მოხედავ რომ ვერ ეტევი დაჯეწესიერათა. რომელი ხარ მანდა? იდი ეხა კაცური სახე მიიღე. იდი ეგრე. არ შემაცხვინო. შამუ! დილა მშვიდობისათ. აუ. ე აქ აგდიხარ რა შენ? ა? ო! მე რა იყო შეგაიკაცო შენა? რა მეკვითხარი, გადაჰკარი ეს ჭიქა მიდი ერთი დაილოცე. აჰა, მიდი. აბა დილის მადლი შეგვეწიოს. ჩაი არა? არა, ეგრე კაცო, გვითხარი ეხლა, ვინა ხარ, რა გინდა, საიდან ხარ? ვარდოს მეძახიან. რა კაცი, გინდა არ გამოგია რო თუ რა არ გამაგიდა. არა, იო, რა საქმეა, გამიარო რა, კაცის სახელია ეგ, ა? ბიჭის სახელია, ო პაპა ჩემს ერქვა ვარდენი. რა გაგიკვირდა და მე კიდე მოფერებით ვარდოს მეძახიან. გეფერებიან კიდევაცა. ეხლა არ შეგაჭამა თქვენი ყველაყისა, ბიჭო. ე ხო კაცო, დალია შენ. შენ ცოტა წესიერად იყავი, აი აი. ო. რა ხდება მეთქი გოგო? საწყალი მონაგო, ისეთი სახით აზის გეგონება ფეხსაცმელი უჭერსო, ძალიან ყოლია დაშინებული მაგოლხებს მაგას. მე ნანულაზე უარესი თუ ვინმე იქნებოდა არ მეგონათ. თურმე ოჯახში არა ხოლია. კოლა არ უნდა დავტოვოთ ეხლა მარტო დედა. ხო და მე გავალ და მე დავიცავ კოლასა. დაით, სად გახვალ? ვიმე ჩემი თანდასწრებით და შვილო ხო არ დაარტყამს არა? თან ვეტყვი რომ არც შენი და არი ანგელოზი მეთქი და უნდა გაითვალისწინოთ. და მემრე მოგისმენს როგორ აი ფიქრობ. არ მიცნობდე მაინცა. დედა, ეხლა სიფრთხილე გვმართებს, ისე გვჭირდება ეხლა დიპლომატია როგორც არასდროს. გამოხვალ შენცა? არა, მე აგე მოგელისთან გადავალ რაღაცა წვრილმანებს ვიყიდი და თუ ხმა შემომესვა კიდე და მოვბრუნდები უკან, რა ვიცი აბა. ხო, წადი, გადადი შენა. იმიტომ ყვირილი რო შემოგესმას გამაკავებ და ეგ მე არ მაწყობს. რეებს ამბობ ადამიანო? რასაც ვამბობ, ხო? წადი დროზე, მეც აი ფსიქოლოგიურად და უნდა მოვემზადო. წადი. 95 გამრავლებული 4-ზე. არა კაცო, ეს რა დამიწერა ამან? ამან სულ ამირია ყველაფერი კი? 95 გამრავლებული დედა რა მეშველება ჰა? მაღაზია რომ ამუშავდება მერე რა ვქნა კაცო? დედა ჰა? არა მაღაზია რომ ამუშავდეს მერე ბუღალტერს ავიყვან ბუღალტერს. ჟმოტი ხომ არ ვარ კაცო, ავიყვან ბუღალტერს და ეგ იქნება. მაგრამ ბუღალტერი რომ ავიყვანო მერე გააკონტროლებს იმას. რა ვიცი მე ბუღალტერზე მეტი ეკონომიკა. აბა შეიძლება? გამარჯობა ბატონო მადო, როგორ ბრძანდებით? როგორ? იღე, რა კარგად მოგიწვია, კაცო მაქაურობა. ეხლა უფრო მომწონს, მოი? დიდი მადლობა ქალბატონო მალო, დიდი მადლობა. ჩემთვის მნიშვნელოვანია თქვენი შეფასება. ქალბატონო მალო, კოფეს ხომ მიირთმევთ, კოფეს? იღე, ყავაცა გაქვთ ბიჭო? როგორ გეკადრება კაცო, რას ქვია მარტო არა მაქვს, როგორ არ მაქვს? ეხლავე. თქვენთან მე იმდენი ყავა მაქვს დალეული ქალბატონო რომ მაგას რა გაისტუმრებს კაცო? ამიტომ დღესვე დავიწყებ მაგის გასტუმრებას. შაქარი რამდენი ჩამყარო ჩაშკაში? არა, უშაქრო იყო. უშაქრო? ხო. დედა მიმრავლი ამისანა ეკონომიური ხალხი. აი თქვენ ბონუსად პეჩენია ქალბატონო მარო. პეჩენია ხომ გიყვართ? აი მიირთვით პეჩენია და კოფე. აი მე მადლობა, ნამდვილი ევროპული მომსახურეობა გაქვს მოგელი. მადლობელი. ყოჩაღ შენ, ყოჩაღ. მადლობელი. იგე, ეხლა ცეცხლი ჭამოს ჟმოტმა ზაურამ. ჯერი დაჯამდება მაგას. თქვენ ხომ კარგად ხართ სახლში ქალბატონო მარო? არა ბიჭო, კი რა. გასაგები. რა მაინტერესებს იცით? აბა? კონა არ გამომჩინილა დიდი ხანია და ეთქობა გაბრაზებულია ხომ ჩემზე მუშაობა რომ არ დავაწყებია. კოლა შეიძლება რომ აღარც კი გამოჩნდეს არასოდეს. რას ლაპარაკობთ კაცო? ასე განაწყენებულია ჩემზე? არა, უბრალოდ თავისი პრობლემები აქვს. ჯანმრთელობის? შეიძლება ეხლა უკვე ჯანმრთელობის. დედა! ეს რა მითხარით კაცო? თქვენ რაღაცას მიმალავთ მე მგონი ქალბატონო მალო და მითხარით ყველაფერი. არა, არაფერი ისეთი. კარგი ძეხვი გაქვთ? საუკეთესო ქალბატონო მარო, საუკეთესო. ხო, ამის ჩიე მაშინ, აბა, ამის ჩიე. ხო იცი რომ მიხოს უყვარს ხოლმე დილაობით კვერცხში შემწვარი ეგ. კი, უყვარს კი. მე ბატონ მიხოსთვის ყველაფერი საუკეთესო მინდა, საუკეთესო. ამიტომ რას ვიზამ, იცი? ორი სორტის საუკეთესო ძეხვს გაგატანებთ. პირველი იქნება საუკეთესო ძეხვი სტუმრებისთვის. მეორე იქნება საუკეთესოზე საუკეთესო შინაურებისთვის. თქვენ მიირთვით ქალბატონო მარო კოფე და მე დავაფასოებით ყველაფერს. დიდი მადლობა მოგელი, დიდი მადლობა. როგორ გეკადრებათ ქალბატონო მარო, როგორ გეკადრებათ? აი ხო ვინც გაიაროს და გამაიაროს და აი ეს ორი კაცი რა გემრიელად ჭამენ პურსაო და კოლას კიდე გავკარიო, აი ყველა იმ კაცს გაუმარჯოს. იმყოფინე ვარდო აღარ დალიო მეტი. რა მიმყოფინე, აბა გამოდი გარეთ ერთი თუ კაცი ხარ შენ. არა. დაიცა ბიჭო, დაიცა, დაწყდადი. ვინ გეკითხება შენ ამოდენა მუტორუკი დალევს თუ არ დალევს, ა? იგე გამოყვე ახლა. თორე მოღენდავ, არა, არა, თუ დაგაყარა თავპირში მე ვეღარ გიშველი მემრე. არა, მიხო, გენაცვალე, მე როგორც სიტყვა ვთქვი ამ ოჯახში მე თითს არ გავატოკე, მაგრამ შენ რომ გადმოხვალ ჩემთან, ბიჭო,. როგორ ჩაგრამ შენ ჩემ დასას შენ? მაიცა ვარდო ჯიგარო ოქრო ადამიანი ახლა რომ გაცნობინო ჯიგარო კაცო. ეგ არ არის? ეხლა მთლად ეგრე ვერ ახლა შენი დის ამბავეც უნდა იყოს მანდა რაღაცა ამბებში რა, რო იცოდე ეგრე. რას აგულისხმობ? ბიჭო, იმიტომ რომ ის უფრო უნდა ჩაგრავდეს ამას. ო, ნეტა იცოდე როგორ ამყავარ გაპენილი ყოველ დღე. შენ ნამდვილ ნორმალური ხარ? საცინო რა არის მანდა? რა მაცინებს რა? შენა ვერ გავიგე, ამისკენა ხარ თუ ჩემკენა ვერ გავიგე. შენსკენა ვარ, შენსკენ, მაგრამ ამ იჭრიგზებს არ მაძლევს საშუალებასა რომ აი ბოლომდე რაღაცა ერთი მეორე მესამე. ვარდო ძმაო, ამეხედი აქეთა. მე ვფიქრობ, გაიგე შენ და რომ შენ დას უნდა დელაპარაკო მეთქი. ახლოდან დააკვირდი ვითარება მოცემულობას. რომ აი მე მგონი ქალის ამბავი უფრო უნდა იყოს მანდა. ყოველ შემთხვევაში ეხლა მე უნდა წავიდე ქვემოთ ობოში წამლი აპარატი რა გავაკეთებინო და დავბრუნდები. იცოდე ხვიჩა და გოჩასავით უნდა დამხვდე ჭარიგებული. აპაპაპაპა. ეონები კაცო. მაგას დუდა მაძალებს შენ შემოგევლე. კოლა ჯაჯა თუ გათავ და იცი სადაც არის. ეს ქალი ვენ არის? მიხოს სიგედრია. რატომ მაგრე მიყურებ? ჯადოს ხო არ მიგეთებს? შენ ჭყიდა შვილი ვარდენას შვილი ხო არა ხარ შვილო? ახლა ვარ. მე ერთში გავხარ პაპა შენსა, ეგრევე გიცადი. ფიზკულტურას გვასწავლი და პაპა შენი სკოლაში. აი მე დიდი წუწკი კაცი იყო პაპა შენი დიდი. წუწკი იქნებოდა ხო? ფეხბურთს გვათამაშებდა ხოლმე გოგოებსა და ჭიდაობას გვასწავლიდა. რასა უფედერადეთ? ქალებსა? ხო. გჭიდავებდათ. უიმე რა შეიცხადე, თვითონაც გვეჭიდავებოდა ხოლმე. რა არის ეს რა გოგიაზე მაინც მოგერიდოს. გოგია ვინ არის? ეგე გაიცანი. ჩემი ქმარია, გოგია. სასიამოვნოა. აჰა. ქაი ბატონო მადო, აი აქ ჩავაწყვე ყველაფერი, ზეთი, წიწიბურა, შაქარი, ძეხვი. ეხლა ვერ მოვა. ლაპარაკობ ქალბატონო, არ მაკადროთ ეხლა ეგ როგორ შეიძლება ჩემთან ეგეთი და რას მეუბნები? მოხერხულია. სამო ქალბატონო მარო, ია საჩუქარია ჩემი თქვენს ოჯახში. აი მე დიდი მადლობა მოგიკითხეთ ბატონი მიხეილი, მოგიკითხეთ დიდი პატივისცემი. კარგი დახლი, მოგელი. დიდი მადლობელი, დიდი. ხშირად გამოგვიანეთ ქალბატონო მარო, ხშირად. ნახვამდის. ნახვამდის. აჭიკაჭიკუმარასოდა რო ხარ მოგელი? რა არის ეს? ქეიფის და დროს ტარების დრო მაქვს ახლა მე აქა? ხედავ რამდენი საქმე მაქვს. რა ქეიფი, გამიყიდი? რას გაგიყიდი კაცო? ვინ იყიდის კახეთში ღვინოს? ყველას თავის ღვინო აქვს აქ ჯიმა, ყველას თავის ღვინო აქვს ყველას სახლებში. შენ ხო არა გაქ და შენ იყიდე. მე არ მინდა გენაცვალე ღვინო. რა მინდა მე ღვინო? მარა უყო მეც არ მინდა. რო ვსვამ ჭედამ. მიცა კაცო ესე იგი რა შენ არ გინდა მე უნდა ვიყიდო? შენ კიდე გექნება რამე საინტერესო აზრები და გამოვშ. ვიდეო პრისტავკა მაქვს. რას მილაპარაკები? კასეტაც მოყვება. დედა? ადინოკი ვოლკი და ოსტრავ დრაკონა. დედა ეს ვის გადავეყარი და ეს არ მომეშოვა მთელი დღე. დაიცა. ა? საახალწლოდ ღორი დავკალი. ერთი წუთი მერე? მიჩინა მაქვს ჩადებული. რას ლაპარაკობ? დაახლოებით 300 კილო გამოვა, აიღებ? ოი, ეგ უკვე საინტერესოა. ერთი წუთით მაცადეთ. რა მაინტერესებს იცი, სულ რომ ყიდი. შენთვის არ იტოვებ? მე არა ვჭამ ხორცსა, ვეგეტარიანელი ვარ. რა ხარ? ვეგეტარიანელი. ვერ გავიგე, გამიმეორე ერთი შენ. ვეგეტარიანელი მეთქი. ვეგე? ტარიანელი. აა, რას ლაპარაკობ კაცო? დამადგმე ინე კაცი არა ხარ, დამწყდა ხელები კაცო. მაცადე. უშენ გაიხარე, ეგრე რა. რა კარგი პაპა მყოლია სული უცხო და იმ კაცს. რა კაი ამბავი მოყევით ეთერი დედ. კიდე გითხარით რამე აბა. ერთხელ აკი. კიდევა. ჩემმა კლასელმა ბიჭებმა პაპა შენსა ფეხსაცმელები დაუჭედეს დაბლა. ხო და აი რო წაყო ფეხი არა უნდა გედეედგა ნაბიჯი, ეგრევე ხმელი წიფელივით დეეცა ძირსა. ხმელი წიფელივით ხო. ე პაპა ჩემის კურიოზები კარგია, მაგრამ შენ როდემდე უნდა გელოდო ეხლა აქ, ჰა? რა გინდა ვერ გავიგე. რა ფეხიო დეეცაო, რა ცილო იყო. აღარ გამოხვალ ეხლა გარეთ შენ გეუნები, შენ პუ. რა გინდა მე კიდე კაცო, რა გინდა ვერ გავიგე რა. იქნებ აქ ავრჩები. მე იმ კაცმა გითხრა რომ თავი ეგდე როგორც საკუთარ სახლში, აქ კი არ შეეწერეო რა. დამალე თავი რა. აი, მოკლედ ძალიან შევაწუხე აქაურობა რა, ძალიან დიდი ბოდიში ქალბატონო რა. შენ კიდე ადექი ბიჭო გელოდები გარეთ. ადექი, უნდა დაგამსგავსო ან რას უნდა დაგამსგავსო ეგრედაც რას აგეხარჩე ჩემის გადანგრეულო შენა. გამოდი გემეყირე გარეთ. უკაცრავად ქალბატონო, უკაცრავად. გელოდები. ხო. ისე კარგი ბიჭი ეს ვარდენა. ო, ძალიან. აი ნანულა სულაც არ აგავს. ეგ რა დეი? უნდა მიშველო რა. აბა მე რა უნდა გიშველო შვილო? გეხვეწები, გაიტყუე ცოტაზე და გავიქცევი, გავიპარები, ორ დიოში ავალ მავიდა ჩემთან, არა კიდევა გერმანიაში ჩავალ ვასო ძიასთან. აბა სადამდე უნდა გაიტყუო, სადამდე? აგე აზერბაიჯანის საზღვრამდე, მაგრამ შენ არ არის მაგასა. და ეგ შიხის ბოლომდე გაიყვანე და გავიქცევი მეცა რა. ეს მაროცო არსად არა ჩანს და იცოდე ერთი დაურეკო. დაურეკე რა. მე. მარო, სადა ხარ შვილო? დროზე მოდი, გარეთ იცდის ვარდენა. ხო და ცოტა იქით გაიტყუე რა. იქნება როგორმე გავაპარო კოლა აქედან და გადაძორეს აქედან. ხო. მე რა ვიცი შვილო, შენ მოიფიქრე რამე. ხო. აბა შენ იცი ხო, მიდი მოიფიქრე ხო, ყოჩაღად მიდი. ჯიგარ მიხარეთ. რაღაცას იზამს. ხო. ამ სიცივეში უნდა იდგე აქა? წამოდი, სახლში შემოდი. მე ვიცი სადაც უნდა ვიყო. ძალიან კარგად ვარ აქ. მაშინ იგე ნანულასთან ადი, აჯობსანდას გაჭმევს და ჩამოდი მემრე ისევ. აი ესა ნანულა არა ისა კიდე. არ მიყვარს თანე გაჯაფსანდალი. მაშინ შენ რაღაცას ხო არ მატყუებ შენ, ჰა? არა, კაცო, მე არაფერსაც არ გატყუებ, შენ როგორც გინდა ისე იყოს, მაგრამ ერთი მაიხედე გენაცვალე. ეხა შენ ჭკვიანი კაცი ხარ. ხო? ჭკვიანი არა ისა კიდე. არა, ხო, რა ვიცი როგორც გინდა, მაგრამ იცი, ეგ შენი სიძე ნამდვილად არ არის ცუდი კაცი და საცემი კიდენე მით უმეტეს. აი შენი და კიდენე არის. ჩემ ზეზე ამბობ საცემია? ხო, არა. რას ამბობ? არა, ის არის გამზვიადებელი არის, გაიგე? ძალიან უყვარს, ხო, ძალიან უყვარს გაზვიადება, აი ძალიან. ნუ გამზვიადებელი ძალიან კარგად ვიცი ეხა ვინც არის ჩემი და, მაგრამ მე ჩემი სიძე რომ ერთი მაგრად საშლეპია, ეგ ხო ვიცი რა. რათ უნდა მაგას ეხა ლაპარაკი? ხო. ეგ რო კაცი იყოს ეხლა შენ გამოგიშვებ და გარეთ. ეგ კუი ეგ, ჰა? აი, აბა მე მაგის რა? როგორ ეთქვი? კუია მე კაცია მე მაგის ყველაფერი. არა, კაცო, ნუ იგინები. კაცი არის, მაგრამ კაცო, მეც რომ მაგის ადგილას ვიყო, არც მე არ გამოვიდოდი, კაცო, შენ ვინ მოგერევა, იგე რამოდენა მუშტები გაქვს, კაცო. და სიმართლე კიდენე თუ გინდა არა, იცი როგორ არის? სულ შენი დის ბრალი არის ყველაფერი. ისეთი ავი არის, რომ იგე სახლში კოლას ეშინია მაგ საწყას და ცაში კიდენე ფრინველს. ქალბატონო, რებს ელაპარაკო შენ ჩემ დაზე, ვერ ჩემი და არის, ეს კი არ არის, კაცო. ხო, არა, კაცო, ეხლა რა ვიცი ეხლა შენ როგორც გინდა ისე თქვი და იყავი და ელოდე. რო და ვიქნები და ველოდები, არ გამოვა გარეთ. მოსაფსმელად მაინც არ გამოვა, მე მაგი ერთი მაგრად უნდა ვშლიპო რა ეგ, რა ზვიპო. მაგის სულ ყველაფერი. აბა რა, მაგას ვიდა. საცემია რო ჩავალებ კიდე ეგ. შესულა ერთი როგორ ერთი რა ხალხია მე ამათი სულ ყველაფერი. თუი! ნეტა ემაროსან წავიდა ამდენ. იმანა ტყე ხო არა იყვანა და ჩემში ხო არ უნდა გაცვლა ნეტა, ჰა? რას ამბობ? თუ გავედი ჩემი ვინჩესტერითა, იქავე მიგახვრიტა. მიხედე იქ, მაგარი აზრია ეგა. არა, მაგას არ იზამს, კარგი ბიჭი ჩანს. ვინ არის კარგი ბიჭი? მე ნუ ესმა რანაირად შეიძლება კაი ბიჭი იყოს. ეგეც მართალია. აი მაგრამ აი ჩემ გოგოს რამე რო დაუშავოს, არა? არ ვიცი რას გიზამ კოლა. ეს ისე მემუქრება კაცო. რა ვქნა რა, სადამდე ვიჯდე აქა? სადამდე იჯდე? მიდი ეხლა და შენა საძინებლის ფანჯრიდან გადაწვე და გაიქეცი. საძინებლის ფანჯრიდანაა? ხო. კარგი აზრია ვითომ ეგა. მაინც იქ არ უნდა გავიარო. მაგრამ რას ვიზამ იცი? აი ეგრე გავივიდი, ნივასთანა დავწვევი და ხო ხვიდგავარ. დავალ სამშვიდობოს მერე, ჰა? ხო? აი ეხლავე წადი, ეხლა კოლა. კარგი ნუ გეშინია კაცო. წადი სანამ მე გაცვი გარეთა. ხო, მიდი, მიდი, მიდი. ხო, მადლობა, დიდი მადლობა, ხო. დიდი მადლობა, ხო. ბიჭო, ვარდო. შენ გაიგა ჯერ რო ყარაღული ვითად გახარ აკა, შემოშიკნი რა გაახურე საქმე. გარეთ წარ ყველას ველოდები აგე იმას, აგე? ბიჭო, რა კიდე იქიდი ამ კოლასა? წამ იგეთი მაგარი ღვინო მაქვს, აი ტრემშა არ იგებს იმიდე დავატირე ის. რა ღვინო გაქვს ეხლა შენ? არა ღვინო პრინციპში არა ვერა ეხლა ვერ დავლევ, რაღაცა გავჭედავ, მჭედავ რა, არ მინდა რა, არ მინდა, ეხლა არ მინდა. ეხლა ხო რას ამბობ რა, ძალიან დაწყნარებული ხარ. შემომეთქი გეუნები, შენ გაიკეთე შენა, მაგ კოლა კიდე გაანებე თავი, კაცო. მე ხო მაიხედე ეხლა. აჰა, გიყურებ, ჰა. აი შენ ხომ თხოვე კაცურად და პატივი გეცი ჩემი მხრიდან, რომ შენ სახლში თითი არ გამიტოკებია ზედმეტი. ეგრე. მაინდა ეხლა შენ მეცი პატივი ძმობაში ეგ გარეწარი გამამიყვანე გარეთ რომ ერთი მაგრა დავზვიპო რა, მე მაგის. აი ეხლა რე მეუნები არ გამაგებს. რა? ამოდენა კაცი ხარ ეხლა ბოლო მიმდგარი მომდგარი რამე ბიჭობა ქუჩა ერთი მეორე ზეპირად იცი. სახლი კაცზე როგორ გამოგიყვანო რომ ჩაზნაყო შიგა ჰა? არ გამოვა ეგ ამბავი. არა, პრინციპში მართალი ხარ ეხლა შენა. ნაღდად არ გამოვა რა ეგ. არა, კარგი რაც არის ეგრე აქ დაველოდები, რას აკეთებ? ახ, გატაჯუ არ ჩემის გადანგრეულმა კაპოტზე დახტება და ავაფრინე რა. სადა ხედავ კატას კაც? იყო და გაფრინა მეთქი, ჯო. კატა გაფრინა კაც? არის ერთია ხო, ფრინავი. რაყაურმა ყიბიდე და ვატირე. აი რო მანო ჩავადგმენე წვრილად დაჭრილი ხახვიდა რომ აი ეგრე ჩააყოლებ ყაურმასა იგრე ამას უყურე, როგორ ღიჭიმელა იგრე იყურება, მე ამის მილიცია ყველაფერი.